სახელავის ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებლის ყოფილმა დირექტორმა სასწავლებლის მოქმედი დირექტორი საჯარო ინფორმაციის არასწორად გაცემაში დაადანაშაულა. ვასილ კევლიშვილის განცხადებით ის სააქტო დარბაზის რეაბილიტაციის დროს 2008 წლის ანგარიშებს აუდიტის ჩასატარებლად ითხოვდა. ლელა ონიანი მის მიმართ გამოთქმულ ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს. განმეორება თუ არის წერილში რომ ვუგზავნი ვიღაცას განმეორებით, ეს ნიშნავს იმას, რომ უნდა იყოს ის აბსოლუტურად იდენტური მანამდე გზავნილი რომელიმე ერთ-ერთი ინფორმაციისა. შესაბამისად, მან ორმაგად იცრუა და ორმაგად გასა არასწორი და არასრულყოფილი ინფორმაციები. მე ვითხოვ, რომ ის დოკუმენტები, რომ კერძოდ 2008 წლის იანვრის თებერვლის თვის მემორიალების საფუძველზე, რომელიც ეხება კონკრეტულად დიდი საკონცერტო დარბაზის რეკონსტრუქცია რესტავრაციას და უგონებლივ გადმოცეს ქალბატონმა ლენა წინააღმდეგ შემთხვევაში მიმართო კანონით დადგენილი შესაძლებლობის მოქმედებს. ამ საბუთებთან მე არანაირი შეხება არ მქონდა. იმ მომენტამდე სანამ ბატონმა ვასილ კევლიშვილმა არ მოითხოვა ამ საბუთების ქსეროასლები. ხოლო ამის შემდეგ გავხსენი ბუღალტერია და გაუგზავნეთ მათ ჩვენ ხელთ არსებული დოკუმენტაცია. მე მინდა ვთქვა, რომ რატომღაც აი ზუსტად ის გვერდები აკლია ამ საბუთებს, რასაც ბატონი ვასილ კევლიშვილი ითხოვს. მე ეხლა ვფიქრობ, რომ ეს საბუთები რაღაცა წინასწარი განზრახვით შეიძლება არ იყო გადმოცემული მიღება ჩაბარების აქტის დროს.